დილით ადრე მამაჩემმა რა ხდება ლევანიო და უცებ რომ გავიხედე მთელი ეკიპაჟი ყველაფერი გვერდ სახლს ანგრევდნენ და მოვიდნენ ჩვენთანაც და გამოყარეს, რავი, ჩუსტებიც არ მეცვა ისე გამოვედი. ადამიანები ცხოვრობდნენ ჩვეულებრივად და ამ დილით მოხდა ესეთი ინციდენტი, რომ მოვიდნენ, გამოყარეს პირდაპირი მნიშვნელობით სახლებიდან და არაფერი არ გამოატანინეს, ისე ტრაქტორი მიუშვეს. არავის არაფერი არ უთხრეს, დილით, დილა უთენია, ორი ოჯახი ცხოვრობდა აქ რა და ესე მიადგნენ და დაუნგრეს ყველაფერი. რა ვიცი, ვეკითხებით ან საბუთი არსებობს, რა ბრძანება, რომელი მუხლით მობრძანდით, არავინ არაფერს არ გვიხსნის. როგორც ვიცით, არის უკანონო მშენებლობა იყო აქ. აქ არავინ არ ცხოვრობდა. ეს ინფორმაცია გვაქვს, თქვენ არ იცით. ბატონო? გადაღებული გვაქვს, რომ ცხოვრობ. მე როგორც ვიცი, ასევე ძალიან ბევრჯერ გააფრთხილა მერიის სამსახურმა თითოეული არა, დედასმიცავარ არ ყოფილა გაფრთხილება არანაირი. მოვიდნენ, საერთოდ არც კითხეს, რომ აი წაიღეთ ან არ წაიღეთ, პირდაპირ გამოგვაგდეს სახლიდან და ტრაქტორები შეუშვეს. მერია გაავრცელებს შესაბამის ინფორმაციას, ნახავთ საჯაროდ. ჯერ დაანგრიეს და მერე უნდა გაავრცელო. ნახავთ მოკლედ. ეს არის რატო არ გააფრთხილეს რომ მოკლედ კომენტარი. ყველაფერს ნახავთ მერიის ინფორმაციაში. არა, ვნახეთ უკვე ჩვენ აქ დანგრეული სახლები, სადაც ცხოვრობდნენ ადამიანები და სხვა სახლკარი არ გააჩნიათ. ხომ გითხარით, მერია გაავრცელებს სრულყოფილ ინფორმაციას.